მსახიობების ანაზღაურება და თეატრებში არსებული ბიუჯეტი ბოლო დროს აქტუალური გახდა. კულტურის სამინისტროს გადაწყვეტილებას შეუმცირდეს ბიუჯეტი ყველა თეატრს, დედაქალაქში მსახიობების პროტესტი მოჰყვა. მართალია, ცვლილება რუსთავის მუნიციპალურ თეატრს არ შეხებია, თუმცა მსახიობების ანაზღაურება არც ჩვენს ქალაქშია სახარბიელო. რას ფიქრობენ ადგილობრივი მსახიობები და იგეგმება თუ არა ხელფასების მატების კუთხით გარკვეული ცვლილებები? ნახეთ ქვანცა სანაიასა და არჩილ ზუბალოვის სიუჟეტში. ჯერეთ კამრები ძალიან საინტერესო ის არის. რამოდენიმე შემთხვევაში იჭერენ ამ კამრებს. იმის გამო ეგეთები მოგვიჭერი რაღაც. კიდევ ერთი ძალიან დიდი მნიშვნელოვანი საკითხია. ყველანი ვიჭერთ თუ არა ამ კამრებს? მოიჭერთ, მაგრამ თუ ყველა მოიჭერს და რამდენს მოიჭერს. თეატრების სცენიდან მსახიობებმა ტელევიზიის ეკრანებზე გადმოინაცვლეს და ბოლო წლების მანძილზე პირველად დაიწყეს საჯარო საუბარი იმ სოციალურ პრობლემებზე, რომლის წინაშეც ხელოვანები აღმოჩნდნენ. კულტურის სამინისტროს გადაწყვეტილება ყველა თეატრისთვის ბიუჯეტის შემცირების შესახებ დედაქალაქის თითქმის ყველა თეატრის მსახიობის პროტესტის მიზეზი გახდა. კულტურის სამინისტრომ კი პროტესტის კვალდაკვალ თეატრების დაფინანსებისა და მსახიობების ხელფასის საშუალო მაჩვენებელი გაასაჯაროვა. ამ ჩამონათვალში დედაქალაქის გარდა რამოდენიმე რეგიონული თეატრის ბიუჯეტიც ასახული, თუმცა სიაში არ არის რუსთავის გიგა ლორთქიფანიძის სახელობის სახელმწიფო თეატრი. ამის მიზეზი გიორგაძის უწყებაში ასე განმარტეს: რუსთავის თეატრი კულტურის სამინისტროს სიპი არ არის, შესაბამისად მათი დაფინანსება ჩვენ არ გვეხება. რუსთავის თეატრი თვითმმართველი ქალაქი რუსთავის ბიუჯეტიდან ფინანსდება. შესაბამისად კულტურის სამინისტროს გადაწყვეტილება დაფინანსების შემცირების შესახებ რუსთავის თეატრს არ შეხებია. თუმცა ამის მიუხედავად საშუალო ხელფასი არ ჩვენი ქალაქის თეატრშია მაღალი და მხოლოდ 350 ლარს შეადგენს. მსახიობების უმრავლესობა ქრონიკასთან სატელეფონო საუბარში სახელფასო ფონდის სიმცირეზე ღია საუბრობს და ცვლილებების მოლოდინშია. ნაწილმა კი ქრონიკის ობიექტივში საკუთარი პოზიცია ღიად გამოხატა. რას არ უნდა გასაკვირიყოს, ანაზღაურება ძალიან მცირეა. და შექსპირს არ აქვს ტყუილად ნათქვამი, საფლავის ქვაზე ცუდი წარწერა გერჩიოს, სიცოცხლეში მსახიობების კვას ჩაორნას. არ შეიძლება ესეთი რაღაცა, როცა რუსთავის თეატრის პროფესიული თეატრის მსახიობი ხარ და მსახიობი ქვია, 350 ლარის საშუალო ხელფასზე არ შეიძლება რომ ქონდეს. მით უმეტეს იმ მსახიობებს გულისხმობ კიდე, ვინც ერთი თვის განმავლობაში 20-25 სპექტაკლი აქვს ნათამაშები. რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ეს არ შეიძლება, მაგრამ რამდენადაც მე გავიგე, იგეგმება რუსთავის თეატრის ხელფასების მომატება. ანუ არ ვიცი მაგას, მისასალმებელია და ნამდვილად ყველა ადამიანს გაუხარდება თუ ეს მატება იქნება. ოღონდ მატებაც არის და მატება გააჩნია, როგორი იქნება, რანაირად იქნება. თუ 20 და 30 სპექტაკლი უნდა ვითამაშო, ხო? ეს არის უღირს შენ მსახიობს საერთოდ, აი ეს ხელფასი რაც ახლა აქვს. საერთოდ არსებობს კი საკმარისი ანაზღაურება ამ ქვეყანაში. მე მგონი არაზუსტ, რაც მეტი გაქვს, უფრო მეტი გინდა ადამიანს. მაგრამ ყველაფერი შედარებითია. ახალგაზრდები მუშაობენ თითქმის სპექტაკლიდან სპექტაკლში და მათ მცირე დანაზღაურება აქვთ. აი მათ კი უნდა გაეზარდოთ ხელფასი და საერთოდ თეატრში, საერთოდ რუსთავის თეატრში არის დაბალი ანაზღაურება. ნუ იმედია ქალაქის მომზარველობასთან ერთად გაძლიერდება ეს ყველაფერი და ჩვენც მოგხედავენ. იმიტომ რომ საერთოდ თეატრი და ხელოვნება არის ფუფუნება. ფუფუნება კი ძვირიღეს. სამხატვრო ხელმძღვანელი მოვა მალე და ის გადაწყვეტს ყველაფერს. არის მერე კიდევ ერთი რამ პრინციპი სამართლიანი განაწილებისა. აი სამართალიც უნდა დამკვიდრდეს ამ ხრივ, რომ გადანაწილდეს ის არსებული თანხა, რაც თეატრს აქვს სამართლიანად. დაბალ ანაზღაურებაზე ქრონიკამ კომენტარი რუსთავის სამხატვრო ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებელს ვიად დოლიძეს ასთხოვა. როგორც დოლიძე აღნიშნავს, მას შემდეგ რაც სამხატვრო ხელმძღვანელის პოსტზე საქმიანობას ნანუკა ხულსკივაძე ოფიციალურად შეუდგება, მსახიობთა ანაზღაურების მიმართულებით გარკვეული ცვლილებებია მოსალოდნელი. ესე იგი, რუსთავის თეატრში სტატის მიხედვით შტატში 35 მსახიობი. აქედან საშუალო ხელფასი დაახლოებით არის დარიცხვის შემთხვევაში 330-დან 350 ლარამდე, ნუ 350 ლარი დარიცხვით არის საშუალო ხელფასი. ახალი სამხატვრო ხელმძღვანელის ველოდებით და საუბრებიდან გამომდინარე და დაგეგმარების მიხედვითაც იგეგმება ხელფასების მომატებაც. რაც შეეხება ხელფასები რა პრინციპით მიდიოდა, ეს აბსოლუტურად არ შევხებივართ ამ სიტუაციას. ეს წლების განმავლობაში დაგეგმილი ხელფასებია, სახელფასო განაკვეთებია და შესაბამისად იყო ხოლმე, რომ როგორც დამხუდა ფაქტიურად, როგორც დამხუდა ხელფასებს, მე არანაირად არ შევხებია, როგორც მოვალეობის შემსრულებელი. აქედან გამომდინარე ეს ხელფასები რაც იყო წლების განმავლობაში, ეს ხელფასები არის დღემდე დღესაც.
Kronika დაინტერესდა ხომ არ იღებს რუსთავის თეატრის რომელიმე მსახიობი დახმარებას ყოფილი პრემიერის ბიძინა ივანიშვილის კუთვნილი ქართულ ფონდისგან. Თუმცა როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი რუსთავის თეატრის დასის არც ერთ წევრს დამატებითი თანხა არც ქველმოქმედების სახით ერიცხება.